დღეისა და გავარდა ხერხთა თანა იესოსთა და ევედრებოდა მას რათა შევიდეს სახლსა მისსა. რამე თუ ასული მარტო ესვა მას, რომელი იყო 12 წლის და იგი მოკვდებოდა და მისვლასა მას მისსა ერი იგი შეკრებებოდა მისსა და იყო ვინმე დედაკაცი წყაროთა სისხლისათა 12 წლისგან, რომელსა ყოველი მონაგები მისი წარებულთ მკურნალთა ზედა და ვერ ვის განეკურნა და მოვიდა ზურგით კერძო და შეახო ფესვსა სამოსლისა მისისასა და მევსეულად დასცქრა წყარო იგი სისხლისა მისისა და თქვა იესო, ვის შემახონე? და ვითარცა უარ ყოფდეს ყოველნი, რქვა პეტრე და მის თანათა მოძღვარ ერნი გარემო გადგან და შეგაიწრებენ შენ და შენ იტყვი ვინ შემახომე, ხოლო იესო რქვა შე ვინ მე მახომე, რამე თუ მე სამ ძარი გასრული ჩემგან. და იხილა რა დედაკაცმან მან რამე თუ არა დაეფარა, მოვიდა ძრწოლით და შეუჯდა მას და რომლისა ბრალისათვის შეახო უთხრა წინაშე ყოველსა ერისა და ვითარ იგი მევსეულად განიკურნა, ხოლო იესო რქვა მას, ნუ გეშინინ ასულო, სარწმუნოებამან შენმან გაცხოვნა შენ, ვიდოდე მშვიდობით. და ვითარ იგი ეტყოდა ოდენ, მოვინმე ვიდა შესაკრებელის მთავრისა მის და რქვა მას, ვითარმედ ასული შენი მოკვდა. ნუ დაშლები მოძღვარსა, ხოლო იესო ვითარცა ესმა რქვა მას, ნუ გეშინინ გარნა გრწმენთი და ცხონდნენ იგი. და ვითარცა მოვიდა იესო სახლსა მას, არავინ უტევა შესვლად მისთანა, გარნა პეტრე და იაკობ და იოანე და მამა და დედა მის ხრმისა. სტიროდეს მას ყოველნი და ეტყვებდეს, ხოლო იესო რქვა მათ, ნუ სტირთ, რამე თუ ყრმა იგი არა მომკვდარ არს, არამედ ძინავს. ხოლო იგინი ჰბასრობდეს მას, უწყოდეს რამე თუ მომკვდარ იყო და თავად მან გამოასხა ყოველი და უფყრა ხელი ყრმისა მის და ხმაყო ყრმაო აღზრდე და მოიქცა სული მისი და მევსეულად აღიძრა და უბრძანა რაითა სცენ მას ჭამადი და განუტვირდებოდა მამა დედათა მისთა, ხოლო თავად მან აღცნო მათ რაითა არავის უთხრა საქმე იგი. თქვა უფალმა თვისთა მოწახეთა, ყოველივე მომეცა მე მამისა ჩემისა მიერ და არავინ იცის ძე გარნა მამამან, არცა მამა ვინ იცის გარნა ძემან და რომლისა უნდეს ძესა გამოცხადნების. მოვედით ჩემგან ყოველნი მაშვრავნი და მტვირთმძიმენი და მე განგისვენოთ თქვენ. აგიღეთ უღელი ჩემი თქვენ ზედა და ისწავლეთ ჩემგან, რამე თუ მშვიდ ვარ და მდაბალ გულითა და ჰპოვოთ განსვენებას სულთა თქვენთა, რამე თუ უღელი ჩემი ტკბილად და.